ისევ გაღვიძება ყოველდილას. დილი და მჟავა და მოლი. Don't play between killers. სახეზე ჰორიზონტის ზოლი. ცას ვიყენებ როგორც დამტენს. თანავარს ყოვედი თან დამდეს ანიმე ღამეებს ხედავ რამდენს ლომბარდებში დატოვებულ ზამთარს. ლომბარდის ნათება სახეზე მეთამაშება. სახლამდე მიმაცილეს ტრანსვესტიტმა ნაშებმა. შემოდგომის ფოთლები დაგვაქვს საშუებად. აკვალანგიდან მომაწევინეს ბავშვებმა კატა. შეხედე საბანს, იქნებ რაშვება. ვიწყებ ქაღალდის თვითფრინავების გაშვებას. რა არის შენი გენგეგმა? რა არის შენი გენგეგმა?